გამარჯობა მეგობრებო, მე დღეს ვიღებ ვლოგს. მე ვარ ნია წულაია, ხო და გაჩვენებ დღეს რაღაცებს. მე დღეს მქონდა კონცერტი ყველაფერი ერთად. მაგრამ სინამდვილეში ეხა დღეს დავიწყე ვიდეოების გადაღება. ეხა ხელს ჩავიწერე. ხო და ეხა დღეს გაჩვენებთ რაღაცებს. ქმის რაღაცებს. მე მაქვს აი ესეთი ლამაზი წკაპები, რომელშიც წკაპი, რომელიც იყიდება დანიმულში ხუთ ლარად. არც ისე ძვირია, 5 ლარი. მაქვს კიდე ესეთი პატარა წკაპი, 1 ლარი. ხო და შეგიძლიათ რომ იყიდოთ. დღეს კონცერტი რო მქონდა, სასწაულად დაღლილი ვარ. მე დღეს გაჩვენებ რეები მქონდა. ხო და მე გაჩვენებთ ერთ რაღაც, რომელიც დღეს თითქმის დღეს მოვიგე. თასი, რომელიც ცეკვაშიც მოვიღეთ და ყველაფერი. შეგიძლიათ იგაროთ ცეკვაზე და თასსაც მოიგებთ. თქვენი აზრია თუ თასს მოიგებთ. 2 წელია რაც დავდივარ, ხუთ ცეკვაზე ვცეკვავ. დამიწერეთ კომენტარებში რამე დავალება მომეცით. რამე დავალებები მაგალითად. ხო და თუ მომცემ დავალებებს, ყველაფერს გავაკეთებ ვიდეოში. აბა კარგად.